Mă găseam de ce mă zic pasă de ce mă cargă, ce mă șunie, revă tăgă să n-a hotă, că ce în zirii tăi de țului lui, bă, tăgă în zbeci, periodit tăgă în ce gizgă, ți tu n-ai hot, nu mi-a avea că psa tăgă să ai mă de tăgă să n-a hot, să mi tăi ho, da, hlo, de să mi tăi tăgă mă lu pășim. Ce n-a hot tăgă rachtă, bă, tăgă în țăgă rău pășe e hla, bizdi si pneva mi s-a pe es cașla, n-a hot, da, mereu că Nahot rats rilevi gelote pat ras piroz ca ce ne bem ce ham. Ava pentru te hata nahot. Ehla rachte pat gwens tsavre bashim. Da, craga za situație bi gak tkwen sota sota tuli magram tkwen imet svain sar kargav tra. Și dreba are sraca să hogebne dai ai tit cu să damiani romeret ibrzu sraca să tavi schoreba să romeret se hla și dreba gagi cerat ac și dreba e cos gidevat Iți trebuie, ies, ac ragața e țuleba, marta e țuleba, tu când vei ce ragața, da, și eleba, picrop, tu când ai nag nerviul, ba ce eleba, e o să se tiro, ai rai, kneba, roguri, kneba, o la persoa, că te tu ara, e mi se distru situația, am deja o prostoră, trebuie să se tkan qvelapers giak etebs da bevrs pikrobt magram ra ai razats ai ra variantebs ara gak mopikrebuli titkos ragats nu ar mushaobs modet ase vtkat magram ak aris rogori momente mains akhla imets khogobnebi ar kargavt ar kargavt tkon akhla pikrobt ai ase rogor gavakato is rogor gavakato otsnebebi ki gakt daje zok otsnebas nu ar aho ახორცელებთ რა, მაგრამ მაინც ფიქრობთ რომ აი სწორედ ვიქცევი, არასწორედ ვიქცევი, შეიძლება ფიქრობთ რომ კი შეში არის ძალიან დიდი შეში იმისი, რომ არაფერი არ გამომივა ის რას მე მსურს. აი შეიძლება იყოს სხვადასხვა ვიღაცას, ვიღაცისთვის იქნება ისეთი მომენტი, რომ შეიძლება თქვენ აქ ცოტა ნერვიულობთ თქვენს პარტნიორზე დაუშვით, მაგრამ ეს არის თყვილი ნერვიულობა, შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ თყვილის შიშები შეიძლება გაქვთ ეჭვი, რომ დაუშვით ჩემს საყვარელ ადამიანს, ხო არავინ ყავს, ეგაც ან დაუშვით, ახლა შეიძლება ადამიანი არის ისეთი მიმზიდველი, ვთქვათ ხო, თვითონ ხარიზმატიული ადამიანი და შეიძლება ეს ადამიანიც ყოველას ვთქვათ მოსწონს დაუშვით და თქვენ ახლა ნერვიულობთ მაგაზე. Ანუ აქ ახლა კიდე ხარ ახდება კიდე. Ну, აქ არის როგორი სიტუაცია, იცით? მართლა მიდის ძალიან დიდი ცვლილება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება როგორი მომენტი, იცით? იცადეთ. Хо, არის კიდე რა. მნიშვნელოვანი პიროვნება არის თქვენ ცხოვრებაში, კიდე ესეთი მომენტი არის და შეიძლება გაქვთ თქვენ შორის არის მანძილი და თქვენთვის ეს ადამიანი უმნიშვნელოვანესია, შეიძლება იყო აქ რაღაცა საკამათო სიტუაცია და მაგრამ ეხლა გინდათ რომ შეიცვალოს ყველაფერი, შეიცვალოს დამოკიდებოდა უფრო დასტაბილურდეს სიტუაციით, რომ აღარ მინდა უკვე არასა სიამოვნო სიტუაცია. Ში ხოგეობნებით, რომ აი აქ ახლა თითქოს აი შინაგანი ბრძოლა ქონდა და თან გადაიღალეთ, იცით? Და გინდათ ახლა ყველაფერის აი დაბალანსება მინდა, რომ აი ცოტა როგორი სიტუაცია, ცოტა როცა ადამიანი მართლა ცდილობს, რომ ახლა კიდევაც იმუშაოს, კიდევაც თავის საქმე რაღაცა განვითაროს, კიდევაც პირადული ურთიერთობა დაალაგოს, მაგრამ არის ცოტა ისეთი არეულობა, რომელიც თქვენ ძალიან განერვიულებს და თქვენ ფიქრობთ, რომ აი მინდა დაბალანსება, იმიტომ რომ უკვე დააბიღალე, ასე, აი ესეთი მდგომარე, აი თითქოს ენერგია გამოგეცალათ, გაიგეთ, აი ეგეთი მომენტი შეიძლება თქვენ ახლა იგრძნოთ ცოტა დაღლილობაც რა, რომ უკვე აი ამდენმა ფიქრებმა დამღალეს, უკვე აი ყველაფერთან ერთად რა,
Olapertan ertat gibatono da harcot eset khasiadze ro ai agarapiri agar mine da vighale rani da droze da mtavrdes es su olapiri da da ugo tsinslo khondes ragatsa sheitsvalus chem tsvaro da visveno amovisuntko da martsla kai khasiadze movide toro ugo ai zhan gaitsela ek situatsia da tken ak zalien isete mokmedi adamiani khar da zalien sakmiani khali khar da plus kide tkenze bevri rami damokidebule. Nu adamiani modet ekhla tu daushit bichebe zoqorob tkenze ekhla nu anu adamiani romelits ekhla bevri rames aketebs kva tu ojakhistvis biznesistvis saertot ekhla nu mokmedi tipi ra amdro pintaplebis dedopale aris adamiani romelits titon shromobs titon ekhla sheizleba bevri shemtkhovashi ეთქვა ოჯახზეც პასუხს აგებს და მაგაზე ბევრი რამე დამოკიდებული. კაიკი და ეგეთი რაღაც ვარიანტი არის აქ. Da, raga zahar informația este exact, titkos ehla intuiția, karnahops ro, ai raunda ga, etot magram, ai su vezep informația, simisat visru, raga se situație, še it's valus. Tatkona gđirat, გიჯერათ იმის რომ ყველაფერი ნამდვილად შეიცვლება და ნამდვილად კარგად იქნება. ანუ იმედი და კარგული არ აქვს თქვენ აქ რომ ყველაფერი შეიცვლება და ნორმალურად მოვა კარგი სიტუაცია, მოვა კარგი დღეები, მოვა კარგი მომენტები, ანუ ყოველ შემთხვევაში აქ თქვენ იმედს არ კარგავთ და შემიძლია თქვა იმის მიუხედავად უბრალოდ წყობა რაღაც პერიოდი ისეთი არის თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ცვლილებები მიდის თქვენ ცხოვრებაში, ეს პრინციპში კარმული თემა არის და მასიც უნდა იყოს რა და მე ბევრჯერ მითქვია რომ ტრანსფორმაცია როცა მიდის და ცვლილებები როცა მიდის ჩვენ ცხოვრებაში ეს არის როგორც ისეთ აი დაბადება და ბავშვის დაბადება ახლა გოგოებმა ვინც შვილები გაყავთ გაჩენილი აი წარმოედგინეთ რომ რაღაცა აი ახალი რაღაცა ხო რო იბადება ხო ბავშვს როცა აჩენთ არის მტკივნეული პროცესი მაგრამ მე არის სასიამოვნო პროცესი აი ეგ არის რა აი ესეთი მომენტები ნუ ნახოთ ახლა რა ცვლილებები შემოდის თქვენს ბეჭში რა იქნება, რა ძირითადი ცვლილებები იქნება, რადგან გვაჩვენეს ჩვენ რომ მართლა მასია, იმიტომ რომ აი ესეთ ხასიათზე როცა ხარ უცოდა რაღაც ვერ ხვდები რა ამჭი შეება დაღლილი, აი შეება არც იმუშაო თქვა დევრით, მაგრამ აი დაღლილობა არის შინაგანი რა, აი ფიქრებისგან დაღლილება, დაღლილობა შეიძლება იყოს. აი ეს არის ყველაფერი ზუსტად აი ეს მომენტი რომ მის რაღაცა უნდა შემოვიდეს. ნახოთ ახლა ჩვენ ძირითადზე რა შემოვა, რა ცვლილებები უნდა შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ ახლა რამდენ ასე 4 პოზიციას დავდებ და ნახოთ ახლა ჩვენ აი აქ რა ძირითადი ცვლილებები შემოდის თქვენ ცხოვრებაში. რა ძირითადი ცვლილებები. Aha, მართლა შემოდის, რაღაცა ინფორმაცია, რაღაცა, აი უეცრად, უნდა შეიცვალოს აქ რაღაცა, ხო? აი თითქოს რაღაცა ინფორმაცია, რაღაც სიტუაცია შეიძლება უცბად მოგიწიოს ხათაშურის ადმინ წასვლა. აი უცებ თქვა, გადაწყვეტავ და წახვალდე, ალბათ, რადგან ჩვენ ახლა გეკითხები ძირითადი ცვლილებები, შეიძლება ეს წასვლაც სადმე იქნება თქვენთვის მნიშვნელოვანი. აი კი და ნახოთ ახლა ეს რას ნიშნავს, მაგრამ ნახეთ ახლა ჩვენ რა არის უცბად. აი ხო გეუბნებით რომ თქვენ უცბად რაღაც ინფორმაციას ნახავთ, მოგივათ, რომელიც მოგცემთ თქვენ სტაბილურობას. ან კიდე ერთი ვარიანტი შეიძლება აქ იყოს რამე თქვა სამსახურს უცბად შეცვლით თქვენ და თქვენი სიტუაცია დასტაბილურდება აუცილებლად. თუ დაუშვოთ თქვენ მუშაობთ სახლებში, სახლში დაუშვოთ, აუცილებლად შეიცვლება ის მომენტი, რომ შეიძლება დაუშვოთ კიდევაც რა მომენტი იქნება. რაღაცა გაწუხებდა თქვენ თემა, რაღაცა იყო თქვენთვის რაღაც საიდუმლოსავით, ასე ვთქვათ. თქვენ მაგას აი უცბად იგებთ რაღაცას და ეგას სტაბილურობს თქვენ სიტუაციას. კი ბატონო, რომ დაუშვოთ ახლა ნერვიულობა და რაღაც რო ქონდათ, კი ბატონო, აშება თქვათ ახლა გოგოებო მამაკაცზე ქონდათ სანერვიულო, ფიქრობდეთ რომ თქვა დავკარგე, იმიტომ რომ ადამიანი თქვათ ახლა არ მოქმედებს და უცბად ადამიანი გამოჩდება.
Gan gaigebt magazin informații asta, mi-o uchte petroșele pe academie, finanțurim de gomari oba, conda zalien sud da ușot, ho, da amitum, se da mi-a nit cuat arce de bode, da, uspat gaigebt ragaț, ce mai mego prebis gan șele, ba tuiton movi dis ragaț, zei mi ga, ho, do ovoșin, ho, vaši, a ragaț, a gheg mi-e ca bice, ba tcuen tu da ușot, ha, na ha drasa, bedu, raik ne ba tcuen, ai șele, ba tcuen, i avit, ai hanit cuat, სამსახური არ ქონდა და ან ფინანსური მდგომარეობა ცოტა ისეთი იყო რომ აი ძალიან ძალიან განერვიულობდეთ თქვენ ხო მაგრამ თქვენ აი აქ ნახავთ რაღაცა ინსაიდ ინფორმაცია მოგივა თქვენ რასაც თქვენ შეიძლება ელოდებოდეთ კაი ხან შეიძლება არ იცოდეთ რითი გადაწყდება თქვენი სიტუაცია შეიძლება ვიღაცა გპირდებოდეთ სამსახურს და უცბად თქვენ მიიღებთ ინფორმაციას და ძალიან გაგეხარდებათ, იმიტომ რომ ახალი თითქოს აი არ გამოისუნთქებ, ხო, რომ აი მომეცა საშუალება, რომ მე ახლა ახალი რაღაცა დავიწყო რა, ახალი ცხოვრება შეიძლება კიდე მომენტი ისეთი იყოს, რომ დაუშვათ დაასრულეთ თქვენ რამე სიტუაციას. Da, nu, ისეთ მომენტს, თქვა, უცბად დასრულებად შეიძლება აქ იყოს. Იმის, თქვა, აი, ნუ, აი ამ სიტუაციას რა, როცა ადამიანი არის, თუდაც შეიძლება ხა გოგებოთ, აი ეს იყოს თქვენი ქმარი, თქვენი შვილი, თქვა, იჯდა უმუშევარი, кайხანი, ან ფინანსურად იყოს ძალიან მძიმედ და გაუხარდება ძალიან ძალიან კმაყოფილი იქნება იმით რომ ყველაფერი დასტაბილურდება და ახალი საშუალება ეძლევა იმისათვის რომ ან ახალი შემოსავალი კიდე წამოვიდეს კარგი ავა თუ იყო დაუშვა თქვენი ახლობელი ვინმე უცბად არის გამოჯამრთელობა უცბად დიაგნოზის დასმა ისეთი რომელიც მოგცემ თქვა საშუალებას თქვენ რომ გაიგოთ რა მკურნალობა სჭირდება ადამიანს და მართლა ადამიანი გამოჯავრთელდება და ძალიან კარგად იქნება და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი მოქმედებს თქვენს ბეჭში ანუ თუ დაუშვათ ეს იყო მომენტი რომელიც თქვა გრძელდებოდა დიდი ხანი ეძებდეთ გამოსავალს და ეს სიტუაცია შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში და დასტაბილურდება დასტაბილურდება Da, კარგი, ეს ნახეთ ჩვენ, აბა შემდეგი რა მოვლენა იქნება ისეთი. Აი, ნახეთ გახარება. რაღაცა ძალიან გაგიხარდებათ. რაღაც აი აქ შეიძლება იყოს ან ისეთი შეხვედრა მეგობრებთან დაუშვათ, ხო არის? აი, მაგალითად აი კლასელები რო იკრიფებიან ან მეგობრები, ან სტუდენტების მეგობრები, ან საერთ მეგობრები. Da, ragața, ისეთ შეხვედრა იქნება, რომელიც ცვლილებას შემოედანს თქვენ ცხოვრებაში. Საერთოდ ეს ძალიან კარგი რაღაცებია, როცა ესე კრიპები ადამიანი, რომელიც ერთმანეთს თქვა ახლა ვერ ხედავდნენ კაი ხანს და მე დაუშვათ შეიძლება თქვა, აი, უნდა ახლა აქ სამსახურზე ხო დაეხმარება ვიღაცა. Ну, ნახეთ ახლა ჩვენ კიდე. Аба რა გაგიხარდებათ? Აქ ასე ძალიან ვიღაცები გაგახარებენ აქ. ზოგს შეიძლება დაუშვათ ახლა ა გორცილიც ჰქონდა სხვათა შორის ამ მარკანით შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ანუ თქვა ელოდებოდი დიდ ხანს და უცბად ადამიანი მოდის და გთავაზობს თქვა ხა რომ გამომყევი, აჰა, გამომყევი ბოდიში და სეკარო იძახიან ხო? ამიც რამდენადაც ეს ჟარგონული სიტყვა просто ვიცი რომ როცა ამას იყენებენ თუ არ არის ლამაზი მაპატიეთ. მაგრამ ნახეთ, ნუ დაჯდა ეგრე რა, დაიწყო ლაპარაკი კორცილზე და ნახეთ ახლა რა არკანი გამოვიდა, ხო? აქ არის გეუბნები, რაღაც ძალიან გაგიხარდებათ. ან მართლა ახლა აქ არის კიდე როგორი მომენტი, შეიძლება დაუშვო თქვენ წახვალთ იქ სადღაც შეხვედრაზე, კი ბატონო, შეხვედრაზე და იმ შეხვედრაზე თქვენ შეხვდებათ ადამიანი, რომელიც თქვენ ძალიან მოგეწონებათ. და ეს სიტუაცია, ეს ადამიანი, ანუ ეს თვითონ ეს სიტუაცია, ხო, ნუ ეს გაცნობა თუნდაც, ხო, სულ შეცვლის თქვენ ცხოვრებას, ნახეთ, სულ შეცვლის თქვენ ცხოვრებას და თქვენ ახლა შეიძლება აი ეს იქნება როგორი მომენტი ისეთ აი ძალიან რომ მოგეწონება აი ეგეთი სიტუაცია ვაუ სიტუაცია არის რა მართლა გეუბნებით რომ აი სულ შეიძლება თქვენი ცხოვრება მთლიანად აი კი ბატონო აი იმპერატრიცა გახდებით რა აქ არის გათხოვება ვიღაცისთვის არის აი ეს მომენტი ზუსტად როცა თქვენ ცვლილება ან სიტუაცია შეიძლება ისეთი იყოს აი დაუშვათ თქვენ ყავით თქვათ ახლა იდუმალე ქალი სიტყვაზე ხო და
უცბად მიდის აღიარება თქვენი აღიარება. ყოველ შემთხვევაში ძალიან გაგეხარდებათ ეს სიტუაცია. ცოტა დაძაბული თუ იყო, თქვენ მოერევით, გაიგეთ. შეიძლება თქვათ, აი გინდოდათ კაი ხანი რო ყოფილიყო ეგ მომენტი და თქვათ გაგაცნო თქვენ პარტნიორმა თქვენ თქვა წარადგინოს თქვენს თავს თავის მეგობრებთან. ეგეც შეიძლება იყოს და ამით შეიძლება ბევრი რაღაცა. Ვიდრე რაღაცა თქვენი ცხოვრებაში. კი ბატონო, თქვენი ნერვიულობა ყველაფერი წავა აბსოლუტურად და აქ არის მართლა სამომავლოდ რაღაცა გადაიჭრება. გაიგეთ, რაღაცას დაისმება წერტილი, რომ უკვე საკმარისია. თქვათ ნერვიულობა და ასე შემდეგ. Კიდე არის შეიძლება მომენტი იყოს ვიღაცასთვის, რომ გაგიხარდება ძალიან. Დაუშვება მანძილზე ქონათ ურთიერთობა და მოხდება თქვენი შეხვედრა, ძალიან გაგიხარდებათ ეს შეხვედრა, თქვენი დარდიც წავა და აი დაუშვოთ შეიძლება ადამიანი თქვა არ იცნობდეთ თქვენ დაუშვოთ მარტო ინტერნეტით თქვა საუბრობდეთ და მოხდება თქვენი ისეთი შეხვედრა, რომელიც ბევრ ამას შეცვლის თქვენ ცხოვრებაში და ძალიან გაგიხარდებათ ეს შეხვედრა და დაისმება წერტილი იმისი, რომ კი ბატონო, ხო, აქ არის კი ბატონო. რომ თქვენ უკვე ძალიან კმაყოფილი იქნებით რა ამ შეხვედრით ყველა ვარიანტში. კიდე შეიძლება მიიღო თქვენ დაუშვოთ ადამიანისგან ან წერილიც შეიძლება იყოს, რომელიც გადაჭრის ამ თემას, რა თქვა, გაუგებრობა იყო რაღაც, ანუ სასიხარულო თემა არის აქ, როცა შეიძლება დაუშვოთ ადამიანი ვერ აკეთებდა არჩევანს და უცბად გეუბნება, კი მე თანახმა ვარ. Mi vikneb șeni, tocat bice bot kwenge obne bit șeni soli, pola prismi uhedavat, da, amit gada e ce rebat kwenge, tocat arasa si amunu situație, biho, dar de rame, pola pirimidis, da, ak bice bot kwenge, mi e gat pasuh skogozgan, ki da ușut me minda vi o șeni soli, ho, ak e gati situația gogoi bot kwenge, la upușeleba, mi e gat cina da deba iseti bicezgan, რომ იყო იქნება ძალიან კმაყოფილი რა ამ წინადადებით რომ გადაიჭრება ბევრი პრობლემა და თქვენი სიტუაცია ძალიან შეიძლება ცხოვრება შეიძლება აი სუსუს ხვანაირი ცხოვრება მერე იქნებათ. კარგი, დაბა მე სამიც ნახოთ. აი განულება, გეუბნებით, განულება. აქ არის რაღაც ესეთი ცვლილება იქნება. ხო, ჩემო შეხარულება. აქ შე მე როგორც გავფრთხილეთ ხოლმე. ან სულ ყველა იქნება თქვენი, ან შევა რომელიმე, ხო, ეგაც სამიდან ახლა აღარ გავფრთხილა, მაგრამ მაინც იცოდეთ რა. რომელიც რეზონირდება, ეს აიღეთ ხოლმე. ეხლა შემდეგ დროს საჯარო გაშლა, ახლა აქ ჩვენ ვერ ვეთქვი. ზოგჯერ მართლა მუშაობს გეგონა პირადი, მაგრამ ზოგჯერ უნდა ნახოთ ახლა რომელი გამოგატკებათ. ამიტომ დაუსმინოთ ყოველთვის ბოლომდე. Შემდეგი კიდე მოვლენა, აი აქ არის როგორი სიტუაცია, აი თითქოს გადაწყვეტავთ თქვენ, აი თავიდან ვიწყებთ ცხოვრებას. აქ როგორი მომენტი შეიძლება დაუშვა ადამიანი სამსახურიდან წავიდეს, ხო, და ვაფშე მიდეს სხვა სამსახური. შეიძლება თქვათ ახლა გადავწყვეტე გათხოვება. გადავწყვეტე მოგზაურობა, ვაფშე მინდა, საერთოდ აღარ მინდა აღარაფერი, გადავწყვეტე სადმე გადავს. ანუ რაღაცა მინდა, რომ აი კი შეიძლება სარისკო, ზოგჯერ არის ეცეთ ადამიანი, ახლა მაგალითად იწყებს ახლა ცხოვრებას, როგორ ვთქვათ, მთელი ცხოვრება მუშაობდა ვთქვათ ერთ რამე პროფესიაზე, მაგრამ აი ძალიან ხშირად არის ეს გოგოები, როცა მოდენჩებთან ის ხდება, როცა გოგოებს და ვთქვათ ვარიანტები ბიჭებს კი რაზეა, რომ ვარჯებთ მატრიცას, ხო, და ადამიანს აქ რაღაცა ოცნება მაგალითად, ხო, მაგრამ ეშინია შიში აქ იმისი, რომ ვაი თუ მე რო ახლა ეს დავიწყო, მე საერთოდ დავკარგავ იმას, რაც მე დღეს მაქვს. შეიძლება არ მომწონს, მაგრამ მაინც სტაბილური შემოსავალი არის. მაგრამ როცა ვარჩევთ მადრესას და ვეუბნები, თქვათ ახლა, აი ნუ სიტყვაზე მოდეთ ახლა, რომ თქვათ, აი თქვენ ახლა ხატვას როგორ ხარ და ადამიანი მე რას ლაპარაკობთ, იცით რამდენი მაქვს მე ნამუშევარი და რამდენი სურათები მაქვს და ეს არის ჩემი ხობი, ძალიან მაგრად მიყვარს ეს თემა და ამ დროს ეს არის ამის პირადი დანიშნულება და ეგ მოუტანს მაგას წარმატებას, ეს მოუტანს მაგას ახლა ფინანსაც და ცხოვრებასაც, შეზედა ფინანსი და ურთიერთობა ყოველთვის არის ერთად და ამიტომ ადამიანი მიდის რისკზე და ეს ახლა всё, გადაწყვეტილება მივიღე, მივდივარ ახლა გამოფენას, გავაკეთებ
Da, ai moxtat cu at, eha, esco sa riscu a fost. Ar mi-e gint cu at bugaltrat mușap terit schoroba, da, gacra, e situația, ce mă sa magam și în helovania de amiani, ha, și în ginda eu, zusat, ai, nu, es magaliti mogi cu anete, dro, es mem, și mi zile, milioane magaliti mogi cu anete, pentru că nu mogi cu anete, dro, ruța de amiani, aia se, ce unii consultații se smeri, și e svalat schoroba, ca o amrava, da, o amravi, magaliti magda. Ubrat, როგორც მოგიყვანეთ თქვენ, აი როგორი სიტუაცია შეიძლება იყოს რა, რომ მე მივდივარ რისკზე, მაგრამ ეს შეცვლის ადამიანის ცხოვრებას, კი ბატონო, აი თუ სპინტაკი, ეს არის ახალი შანსი. Ანუ ეს არის ან ახალი რაღაცა, ეს ფინანსები, ანუ რაც მოგიყვებით, პრინციპში ეს არის, რაც არის. Აქ შეიძლება რაღაცა პერიოდი თქვენი ცხოვრების მთავრდება, ჩვენ ხო ვნახეთ სიგნიფიკაციაში, რომ თითქოს ნერვიულობთ თქვენ იმაზე, რომ ცვლილებები არ ხდება, ხო? ამ დროს გრძნობთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოთ. აი ზუსტად ეს მომენტია. ანუ თქვენ უკვე მოდიხარ იმ ზღვრამდე, აი კაცო იყო მე ცხრიანი ის ორხელის. Ანუ ზღვართან მივდივარ უკვე მე, უკვე ისე ვარ, რომ უნდა აი შემზღუდეს ყველანაირად, იმიტომ რომ ვერ ხდება ფინანსურადაც შეიძლება თქვა ახლა მუშაობა, ნუ სხვადასხვა სფერო და აი უცბად მოდის ეს ამოსულ თქვა ეს განულობა და ახალი პერიოდი გეძლება ახალი შანსი, აი ნახეთ ბედის ბორბალი იცვლება, ბედის ბორბალი თქვენ ახლა შეიძლება ეჭვი ქონდეთ რომ შეიძლება თუ არ შეიძლება და აქ შანსი გეძლება მაგარი, იმიტომ რომ პენტაკლების ტუზი და ათიანი ხო ესა ფორტუნა ეს არის ყოველთვის ეს არის პატარა ბედის ბორბალი, გაიგეთ? ანუ იცვლება თქვენი, აი თითქოს ვანახლებ, აი ეს თეთრი ფურცელიდან ვიწყებ ცხოვრებას, გაიგეთ რა ხდება? იცვლება სიტუაცია, კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან კარგად შეიცვლება ყველაფერი და თითქოს ახალი ეტაპი დაეწყება თქვენ ცხოვრებაში და რას უი. აი ნახეთ, აი ეს ნახეთ სიგნიფიკაცია, გაიხსენეთ. Significația, გაიხსენეთ, situația, რომელიც იყო აი ასე გადაგღალათ უკვე ამ სიტუაციამ, დაიღალეთ უკვე, თქვენ აღარაფერი აღარ გააღარგებთ, აი უკვე აი თითქოს გამომწურეს რა, აღარ შემიძლია რა, რა გავარკეთო, აი ეგ სიტუაცია უნდა წავიდეს, გაიგეთ? აუცილებლად და ყველა ვარიანტში ახლა თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან რა, როცა დიდი ხანი იყო, შეიძლება აქ ჰქონდათ სიტუაცია ფინანსებში, აი დაუშვით როგორ არის ეს, თქვათ, ეხლა თქვენ ფიქრობდეთ, აი როგორ რანაირად თქვათ თავი ვარჩინო სიტყვაზე, ხო? კი მაგ ფული მაგა იმდენი რო თქვა დღეს ჭამუნო სიტყვაზე ვიძახე, ხო? ზოგი ეგეთი მომენტი შეიძლება ქონდა. ან დაუშვით კიდეც საქმეზე, რაც მაგალითი მოგიყვანეთ, აქ თქვენ თქვენი კომედებით, ხო? მაგრამ შეცვლის სიტუაციას. ეს ეხება იმათ, ვინც ინტერნეტში მუშაობს, ვინც მუშაობს საზღვარგარეთ, ან გლობალურად, ვინც შეხედა სიტუაციას და გადაწყვეტილება მიიღო, რომ მე მინდა, მე მზად ვარ, აი გადავატრიალო სამყარო, გაიგეთ? გადავატრიალო და გავაკეთო, კი, გადაწყვეტილება გაქვთ მიღებული ძალიან ისეთი, რომ მე აღარ მინდა ეს სიტუაციები, რა სიტუაციაშიც მე ვარ, აღარ მინდა მე ეს ნერვიულობა. Მე ვიბრძოლებ და ყველანაირად მე გავუმკლავდები, დავასრულებ ამ რთული სიტუაციას და ძალიან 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 გაგიხარდებათ. ეს ანუ ეს გზა, რომ თქვენ გამოიარეთ აქ ბევრი ტკივილი, ბევრი შიში, ბევრი თქვათ შეიძლება ფიქრი ქონდათ იმაზე, რა გავაკეთო, რა გამოვასწორო, რანაირად გამოვედეს სიტუაციიდან და აი ღმერთი და სამყარო გითხრით, რომ всё, კაი, კაი ბიჭი ხარ, კაი გოგო ხარ, მიდი ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ თქვენ გაუმკლავდეთ, აქეთზე თქვენ არ დანებდეთ, აქ არ არის ესეთი მომენტი, რომ თქვა დეპრესიაში, ღრმა დეპრესიაში ჩავარდეთ, არა. აქ უბრალოდ თქვენ აქეთზე როგორ არის, აი მაგ შემთხვევაში, როცა არის ეგეთი მომენტები, როგორ არის, თქვენ თქვენი საქმე აკეთეთ. ეძებეთ გზა, ეძებეთ გამოსავალი, იმიტომ რომ შემთხვევით არაფერი არ არის, მე ბევრჯერ მაგნა თქვა მე და კიდევაც ვეტყვი, რომ როცა არის ეგეთი სიტუაციები, ეს რისკის, აი დაჟე უსტაბილური სიტუაცია, შეიძლება აი გოგოები რომ მოდიან ჩემთან, მე უნდა აი ძალიან მდიდარი ვიყავი, ან ძალიან ისე სამსახური მქონდა სტაბილური, ან რა და უცბად ყველაფერი დამთავრდა, რატო? არ მოვედი ჩივანაკა, ჩემო სიხარულებო, იმისათვის რომ დავისვენ, და აი წარმოედგინეთ, ახლა დაჟე ახლა მე ძალიან ბევრი ბიზნეს ისტორიები ვიცი და
ხან ამერიკის პრეზიდენტისაც ვიცი, ხან ადამიანმა ოდღჯერ დაკარგა თავისი ბიზნესი და თავიდან ადგა და ისევ ისეთ გახდა მდიდარი, ხო? ანუ რადო ეძლევა ეს თითქოს ბედი ქცდის, კაი, რა ხდება? ანუ შენ კიდე შეგიძლია რამე, შენ უნდა გაიზარდო, უფრო გაიზარდო და ადამიანი იყო სუ ბიზნესმენი მთელი ცხოვრება და უწყვეტ გაიზარდა, გახდა პრეზიდენტი, ხო? ხო და იმისთვის იყო საჭირო ზრდისთვის, მისი ზრდისთვის. Ну, ეს უბრალოდ ახლა მომივიდა ასრად, რომ ახლა იმდენი ისტორიები შემიძლია მოგიყვოთ, რომ რა ვიცი. უბრალოდ ამით რა მინდა გითხრათ, რომ არასოდეს არ ინერვიულოთ ამაზე, რომ უბრალოდ არ დაждდეთ და არ იტიროთ, აი ასე. არ დაждდეთ და არ იტიროთ. ვაიმე ღმერთო ყველაფერი დავკარგე, ვაიმე ღმერთო რამე შველება არა. აქ ადამიანი იჯდა ცოტახანი იფიქრა, გაანალიზა, აქ ნახეთ, გაანალიზა სიტუაცია. ყველანაირად ანალიზი გაუკეთა და დაიწყო ახლა კი სანერვიულო როგორ არის შიშეც შეიძლება ქონდა ეგ ადამიანური ეს არ არის არაფერი აქ ასეთი გასა ну რაღაც გასაკვირი მაგრამ არ დანებდა ხო შეიძლება რამე სცადა მოდი აი სა მოდი თქვა ზოგმა შეიძლება მატრიცა გაარჩია ზოგი შეიძლება ისე კონსულტაციაზე მოვიდეს ზოგი შეიძლება просто დაიწყო ინტერნეტში ვაკანსიების ნახო ну რაღაცას აკეთებდა ადამიანი ან თავისი საქმე რომელიც მოსწონს შეიძლება რამე ინსტრუმენტები იპოვა ხო ყველა სხვადასხვა აი ეს პოზიცია ამათი და ამიტომ აქ ადამიანმა ბევრი რამ გამოიარა არ დანებდა და ამიტომაც სამყარო აძლევს მაგას საშუალებას რომ ეს რთული გზა დასრულდეს და გახარება მოვიდეს ამ ადამიანის ცხოვრებაში გაიგეთ არასოდეს არ დანებდეთ ეს მე ჩემი სიტყვები არ არის არის ჩერჩილის ნათქვამი, არასოდეს, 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 არასოდეს არ დანებდა. შემდეგი კიდე. აქ რა არის კიდე კარგი, აი რაც გითხარით მე თქვენ, აი ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი ნერვიულობები, ეს თქვენი ყველაფერი უნდა დაასრულდეს აქ, დაასრულდეს, იმიტომ რომ თქვენ ახლა მართლა, ну, სანერვიულო, უკვე ჩვენ ახლა ნუ ვთქვით, უკვე აღარ გავიმეორებ ახლა მე კიდე. რასაც გითხარით ყოველ შემთხვევაში დასრულდება აქ თქვენი ნერვიულობა დასრულდა აი დასრულდება ხო მიხვდეთ ახლა კარტეს მაგას მეუბნება რომ გაგიხარდებათ ძალიან გაგიხარდებათ იმით რომ ძალიან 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 ძლიერი პიროვნება მოვიდა აქ კი ბატონო ძალიან უძლიერესი ეს სიტუაცია არის როგორი იცით ახალი ცოდნა, ახალი ეტაპი, ანუ რაც იყო თქვენგან დამალული საერთოდ, ხო? თქვენ მაგას გაუმკლავდით და ბედი გეძლევთ, ბედი გაძლევთ თქვენ. აი ეს არის თითქოს როგორ თქვენთვის საერთოდ ახლა მაგალითად ну, მე ისე მე ხა რაზეც მუშაობ, ხა მაგაზე ლაპარაკობ ყოველთვის მაგას გეუბნება, ხა დამნახე მე შეყვარებული ვარ მადრიდსაზე, ხო? იქ არის იდუმალი ინფორმაცია. რომელსაც თქვენ ვერსად ვერ ნახავთ, გვად ინტერნეტში თქვენ სავზე წაიკითხოთ და ასე რამე რო გააკეთოთ, ხო? იქ არის უნიკალური ინფორმაცია იმისათვის, რომ გაიგოთ თქვენში რა არის დამალული. თქვენი, აი აქ არის საჭირო თქვენი გახსნა მოვიდა იმის დრო, რომ თქვენი გახსნა მოხდეს. მოხდეს და თქვენი ნიჭი, აი ნახეთ, თქვენი ნიჭი გაიხსნას, მოვიდა ამისი დრო და მე იქნება დაბალანსება თქვენი ცხოვრების, იმიტომ რომ თქვენ როცა თქვენ პირად დანიშნულებას იპოვით, ყველანაირი სფერო დალაგდება. მართლა აი დავუღონ დამიჯერეთ რა. დალაგდება, აი ნახა დასტაბილურდება, ნახა რა არკანები. ანუ ეხლა მართლა უმნიშვნელოვანესი სიტუაცია ხდება თქვენს ცხოვრებაში. როცა შენ გაიგებს, აიდუმლოს შენს თავზე, შენი მომავალი დასტაბილურდება, იქნება უკვე აი ბალანსი, დაბალანსება იქნება. ეს იქნება ურთიერთობაშიც იქნება დაბალანსება და ეს იქნება ყველაფერში და შენ წარმატებაშიც და ყველაფერში. გაიგეთ რა ხდება? აი, ამიტომ ჩემო სიხარულებო, მე გესურვებ თქვენ, რა თქმა უნდა. აი, ნახეთ, აი, პროსტა შეხედე, აი, მოცარლა. ეს არის, აი, სწორი თავარჩიე თქვენ ეს თემას დღეს, რა ვიცი, ყობა უნდა გაგეგო თქვენ, ბევრ ვინმესთვის, რომ ეს თქვენი ახალი ეტაპი ცხოვრებისთან, ეს
ძალიან მალე უნდა მოხდეს, ანუ რაღაცა იცვლებათ ქვენიყავით რაღაცა პერიოდში, კარმულ პერიოდში, რომელიც ახლა უნდა გააგებლოთ და ვინც მართლა იპოვის თავის თავს, იმას მართლა ძალიან გაუმართლებს რა ცხოვრებაში, დასტაბილურდება სიტუაცია. Ak ar გამიკვირდება შეიძლება თქვენ თუ იყავით და უშოთ ახლა რაც გითხარით მანძილზე რა თქვენი ცხოვრება ზოგი შეიცვლება იმით რომ თქვენ გათხოვდებით არის ეგეთი მომენტი ზოგი ცხოვრება შეიცვლება იმით რომ იპოვის თავის თავზე და ძალიან წარმატებული იქნება თავის საქმეში თავის ცხოვრებაში და ну ყოველ შემთხვევაში ყოლა ეს მომენტი თქვენ ცხოვრებას ძალიან ძალიან შეიცვლის, იმიტომ რომ მეოც არკანი ძალიან მიყვარს. ეს არის აი, ну, და თქვენი სიტუაცია დასტაბილურდება, ასე მოდი ასე ვთქვათ, ხო? აი, ახალი ეტაპი იქნება, გაიგეთ? ანუ წინსვლა გექნება თქვენი ნიჭის გახსნა, თქვენი წარმატება, მხოლოდ ხა ისე არ არის, რომ თქვენ უბრალოდ იჯდეთ და არაფერს არ გააკეთებთ, ხო? იდე გემიორებთ რომ მადრიდ ესა მადრიდსა მეთქი მადრიდს თავის თავად მედიტაციები რომ დაგი მე თქვენ ეგ ჩაგიწერეთ გააკეთეთ ეგა ძალიან დაგეხმარებათ გოგობა ყველა ვიდეოს ქვეშ მაგ ლინკები გადასასვლელი თავარ გვერდზე მაგ გადასასვლელი გააკეთეთ ეგა დროს ბერს არ წაგართმევს მაგრამ ძალიან დიდ წარმატებას მოგიტან დამიჯერეთ რა მე მინდა უბრალოდ რომ თქვენ კონდეთ აი ეს თუნდაც აი ეს არის სუფთა წმინდა ინსტრუმენტი რომელიც არაფერს არ გავნებ არანაირად თქვენ ახლა არაფერს არ წაგართმევს აი თუ მომდა ასე ვთქვა თუ არ მოგცემ არს გაგიფუჭებს არაფერს გაიგეთ მაგრამ ყველა ვარიანტში ეს არის თქვენთვის ძალიან კარგი რომ გზა გაგეხსნებათ გაიგეთ სამომავლო გზა გაგიცდებათ სამომავლო დაგისტაბილურდებათ ყველაფერი და დამშვიდდებით და რეგულირდებათ ყველაფერი ცხოვრებაში დამიჯერეთ დორე ხა სხვა მე რა ვიცი ხა ის ხართ მოყვარული სხვა რიტუალების კი ბატონო გა ეს რიტუალიც არ არის და ის მინას ძალიან სასარგებლო თქვენთვის რა ასე თქვა აი ნახეთ პროსტა შეხედეთ რა ну შეხედეთ რა არკანები მოდის რა აი არის უმნიშვნელოვანესი პერიოდი გაქვს რომელიც აი მართლა რაც ეხლა ჩაიდება ეს ძალიან იმუშავებს თქვენს მომავალზე აქ გეუბნებით даже ურთიერთობაც დაлагდება ურთიერთობა დაлагდება იმიტომ რომ კიდევაც გეუბნებით როცა ადამიანი პოულობს თავისები რა დანიშნულებას და იცეს სული ხორისის მომიდა აი მაშინ ადამიანს ულაგდება ყველაფერი პირადშიც დამიჯერეთ დამიჯერეთ აი აქ დიდი ალბათობა გაქვს სხვადასხვის ვიღაცებისთვის თუ იყავით კიდე გავიმეორებ საიდუ ნუ იდუმალი ქალი აქ დიდი ალბათობა არის რომ თქვენ მიიღებ წინადადებას და გახდებით მეუღლეები კიდე არის ესეთი მომენტი რომ დაუშვოთ ახლა თქვენი ნიჭი კიდე გაიხსნება და ძალიან პოპულარული და აღიარებული პიროვნება გახდებით. გაიგეთ? აი, როცა თქვენ ნიჭს გახსნით. და აი, მართლა გეუბნებით, რომ ანუ თქვენი ნიჭი დაეხმარება ბევრ ადამიანს ბევრ საქმეში. აჰა, აი თქვენ პენტაკლების კიდე აგერ ტუზი. ტუზი, გული. სურვილის ასრულება. მეც გისურვებთ რომ თქვენი სურვილი ასრულდეს, კარგად იყოს, ბედნიერად იყოს და ყველაფერი თუ რაც არის კარგი თქვენთვის, იყოს ჩემი სიხარულება. დიდ წარმატებას გისურვებთ, მე თქვენ და ძალიან ძალიან მიყვარხართ.